გამარჯობა, ჩემი სახელია Vernitio Gaming და დღეს მე ვიღებ ახალ სერიას, ან ახალ, არ ვიცი ამას რა ერქვა, ეს სიმართლე რო გითხრათ, ახალი ვიდეო, უფრო ახალი ორიგინალური ვიდეო, არ ვიცი ხო რა დავარქვა. და ესე იგი ამ ვიდეოში მე დავაფოტოშოპებ ცნობილ ქართველ იუთუბერებს სასაცილოდ რავი სახელის მიხედვით, სურათის მიხედვით და ანუ ვეცდები რომ კარგი სასაცილო სურათები გამოვიდეს, ამიტომ რა ვიცი, დაწერთ კომენტარებში კიდევ რა გინდათ გავაკეთო და მოდი დავიწყოთ პირველი. ყველა იცნობთ Geo Game Holics, ეს არის Geo Game Holic, რა თქმა უნდა ეს მისი ვიდეოც გააქვთ ნახი, სადაც მისი სახე ჩანს და ხო, თუ რამე ანუ არ მოგეწონებათ, ბოდიში, მაგრამ ეხლა რა ვქნა? What the fuck should I do? ხო და ესე იგი, ან Geo Game Holic სახელზე დავფიქრეთ, holic რაღაც ალკოჰოლიკ. აა, ხო, ალკოჰოლიკ. მოიცადე? რამე ისეთი გვჭირდება, რომ ალკოჰოლი დავამატოთ. აქ ისედაც არის ალკოჰოლი, როგორც ხედავთ. ალკოჰოლი, მაგრამ კიდევ ანუ აი, ეს კაი იქნებოდა. ეს მოდი ავიღოთ. Save image. ხო, ეს შევინახე და კიდე მინდა ხელი რაღაცისთვის. მერე გამოვიყენებ სურათში ხელი, ესე იგი როგორი მე დამჭირდება, იცით როგორი ხელი? აი, ესეთი კაი იქნება. Discuss choice given blah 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 რა მნიშვნელობა აქვს? ხო, ეს შევინახე, ახლა გადავიდა ყველაფერს Photoshop-ში და გავაგრძელებ. ხო, ესე იგი ახლა დავფიქრდეთ. აქ არის ხელი, აქ არის ლუდი და აქ არის Geo Game Holic. მოდი ახლა რა უნდა გავაკეთოთ, რომ ალკოჰოლი დავუმატოთ. მოდი ახლა დავფიქრდეთ. მოდი ჯერ ეს ხელი ამვიღოთ, ანუ აქედან და გადავიტანოთ იქით, ესე იგი ეს მოვნიშნოთ. ესე მოვნიშნოთ. კარგად. კარგად მოვნიშნოთ, ცუდად არ აღვანს, კარგად რო იყოს ეს თეთრი რო არ მოხდეს და ავიღოთ ესე ამით ამოვჭრათ. წავიღოთ აქ ვითომ. რა ვიცი, ევიდე რომ ვითომ აწვდიან, აი ესე არა, აქ არა ცოტა ესე რომ იყოს. და ქვევით ესე კაია. აი აქ დავაყენოთ. ესე დავუმიზნოთ და ახლა გვინდა ლუდი. ოკეი, კაია. ლუდს ავიღებთ ამასაც ამ ხერხით ესე მოვნიშნავთ ყველაფერს. მოვნიშნავთ ესე მთლიანად. და ანუ გავაკეთებ ამ ყველაფერს, სწრაფ კადრს დავაყენებ და რომ მორჩები თვითონ ნახავთ რა. წავიდეთ. ხო, ეს დავაყენეთ, ანუ ფორმაში როგორც უნდა იყოს და ახლა გვჭირდება წყალი. მოდი მოვძებნოთ აქ წყალი და ჩავწეროთ beer liquid. ახლა წყალი რო ისხმება, ეგეთი მინდა რომ და ვიპოვე, ეს არის წყალი რომ ისხმება, beer glass alphabet blah blah blah. Save image, ნუ ესეთი ლუდი არ არის ის რა თქმა უნდა, მაგრამ წავა რა. ესე შევინახოთ და ესეც დავამატე, ხო, ეს აქ გვაქვს და ეხლა უნდა გავაკეთოთ ისე რომ ეს თეთრი გაქრეს. ეს თუ არ იცით კეთდება ასე. შეგიძლიათ ეს გავაკეთოთ, მერე select color range რაღაცა მეც თითქოს ვიცი კარგად და delete, მერე ამით ესე გადაიტანთ ამას და ეს უკვე არის ლუდი. იეი. და როგორც ჩანს ფოტოებიც გადმოყვა, როგორც ჩანს ფოტოებით იყო, კაი არა შორს ეგ პრობლემა არ არის. გავაქრობ ზედმეტს რაც რა ვიცი, გამოჩნდება ცუდად და ესე გავაკეთოთ, მე ეს გავადიდოთ ცოტა ესე, მივიტანოთ Dragon Ball Z. ხო და ეს კარგად არის, ეხლა გავაკეთოთ apply და ეს შევცვალოთ fucking could not use. Okay, კაი, მოდი მაშინ ეს დავაყენოთ, იცით როდის? აი ეს როცა დაიდგა, აი ეს აქ რო არის, თუ არა, აქ რო არის, არა. მოდი აქ რო არის, მაშინ აქ გავაკეთოთ ეგრევე. და ესენი წავშალოთ, თუ არა, არც შეიძლება, fuck. კაი, იყოს ესე მაშინ და ესე ეხლა წავშალოთ, რაც წაეშლება. რაც წაეშლება, იმიტომ რომ ხო, აი, ხედავთ? ზოგი რაღაცა არ შეიძლება, იმიტომ უნდა გავითვალისწინოთ ეს რაღაცა და დავტოვოთ. იმიტომ რომ მე შემიშალა სხვანაირი, ანუ აქ ადრე Photoshop-ში სხვანაირად იყო რა, ეხლა შეიცვალა. ხო, ესე ცოტა არ ჩანს, მაგრამ ხო. და ეხლა გვინდა კიდევ ხო, ხელი და კიდევ ერთი ალკოჰოლი. ლუდი და ხელი, всё, ყველაფერი მზად არის და ეხლა დროა განახორციელოთ ჩვენი უბრალოდ ჩემი გეგმები, ხო, თუ რამე არ გეწყინოს ჰოლიკ, ეს ისე არის, ხუმრობასავით არის და ხო, როგორც მაგალითად სხვებმა პროვოკატორის გამო დაიწყეს ჩხუბი, ეს პროვოკატორი უბრალოდ არ მომწონს და მაგიტომ დავხატე ესე. ხო, ესე გამოშლილი ხელი, ცოტა ესე დაპატარავებული, ესე. და გვინდა ზევიდან ლუდი. ლუდი არის აქ, გადავიტანოთ აქედან ეს აქ და ეს ადვილი. Fucking hell, გადავიტანოთ ეს აქ და კაი, როგორც ჩანს არ გადადის. რატო არ გადადის, არ ვიცი. მაგრამ კიდევ ცოტა გადავიტანოთ ეს აქ. Why the fuck is it not going? კაი, სხვა უფრო უკეთესი, ანუ რეალური ლუდი და ეს ძლივს გაკეთდა. და ორი ლუდი, ეს სასმელში ჩადის პირველი, ეს მეორე. საჭიროა იყოს სადღაც აი აქ ესე. ანუ ხელზე უდგას და არ უნდა დაიღვაროს, აუცილებელია ეს. ხო და ესე უჭერს რომ არ დავარდეს. ხო და ეს არის ეს გავთიშოთ, მოდი ესენი, ეს არის GeoGameHolic და ესე იგი GeoGameHolic-ი ჩავსვი და ეს არის GeoGameHolic-ი ახალი და ძველი. ახალი ძველი. ახალი ძველი. ალბათ ნუ მე უკვე ვიცი რომელიც ჯობია, მაგრამ იმედია თქვენც ხვდებით უკვე რომელიც ჯობია. Yeah, წავედი ახლა მას მუზეუმში გავგზავნე. ხო, ესე იგი ეს არის უკვე მეორე იუთუბერის სახელად Mikhail HD ან Mikhail Plays ან Mikhail Not Plays ან Mikhail Plays Guitar or Mikhail Plays Piano და ხო, ეს არის Mikhail HD და როგორც ხედავთ ძალიან გახარებულია. უბრწყინავს თვალები. ესეთი ადამიანია, ამას მოხვდებოდა ანიმე თვალები, ანიმე პირი და რა ვიცი, მოდი ახლა გადავიდეთ ანიმეზე. ხო, ესე იგი ეს არის ანიმე თვალები და ეს არის ანიმე პირი, რა სახეა, მაგრამ პირი, ჩათვალეთ პირია. ხო და ეს ცხვირი კიდე, ცხვირს რა უყოთ? ნუ ცხვირი დავტოვოთ, ჯერ ისე ნახოთ. ავიღოთ ანიმე თვალები, ჩავსვათ აქ. დავაპატარავოთ, გავადიდოთ რომ ნახოთ კარგად როგორც ხვდებით Photoshop-ი არ მეხერხება ძალიან კარგად. აა, იმე ხო. ესე იგი ესე შევაბრუნოთ ესე. აა, უხდება რა მაგარია. That's awesome. აა, იმე. კი არა, ანიმე. და ესე იგი ეს არის თვალები. არა, მართლა უხდება. კაი, ხო, ესე იგი თვალები ცოტა ესე ზუსტად რო ჩაჯდეს. ხო, აი მე ღმერთო რატო უხდება. და ეს პირი, ესე იგი პირიც ავიღოთ ამით, მოვნიშნოთ კბილები ყველაფერი იყოს შიგნით. მთლიანი კომპლექსი, მთლიანი კომპლექსი სხვა სიტყვა, fuck, copyright. და ხო, ეს არის პირი. პირი ახლა მინდა რომ გავაქრო ეს პირი. არ ვიცი, აბა თუ გავაქრობ. ხო, ეს პირი ცოტათი გავუსწორე, ანუ პატი. ხო და ანუ ეს პირი თითქოს არ აქვს, მაგრამ მაინც აქვს, მაგრამ თან რა. ხო, და ანუ ეს ესე ჩავსვათ ლამაზად, ცოტა ეს გავწიოთ. ესე. როგორც ხედავთ, მიხელი არის გახარებული, ვიცოდე, ცოტა ეს კიდე გავადიდოთ. ესეც. ესე. იაი! ხო და ესე არის, როგორც ხედავთ. გახარებულია და კიდევ ცოტა რაღაც სპეცეფექტები გვჭირდება, როგორც ანიმეებშია. ხო და ეს არის მიხეილ HD გახარებული. Cool guys don't look at explosions. Yeah. და ეს არის ხო რა უკან აფეთქება. აი მე დედა რა მეშველება. კაი, მოგოთ ეს არის მიხეილ HD. აბა ნახოთ რომელი ჯობია ძველი თუ ახალი. ეს არის ახალი გაცილებით ეფექტურია, იმიტომ რომ HD მაინც სახე და ძველი. მე ეს უბრალოდ რაღაც მოსაწყენი სურათია, რაღაც უბრალოდ უყურებ არაფერი არ ხდება. იეი! იეი! ხო და შემდეგი მსხვერპლი ეს არის საბა კიკვაძე. ხო, საკმაოდ კარგი იუთუბერია, მიდით გამოიწერეთ მისი არხიც, როგორც ყველასი, ვინც ვახსენე და ეხლა შევხედოთ ამას რა აქვს სურათზე. რაღაც თითქოს ჰიპსტერივით გამოიყურება. No offense და მოდი ეხლა ანუ ჯენტლმენისავით გავხადოთ რა. აბა ვნახოთ თუ გამოგვივა. და ჩვენ გვაქვს ყველაფერი საჭირო, რაც დაგვეხმარება მის გალამაზებაში, ამ ჯენტლმენის საბა კიკვაძის გალამაზებაში. მოდი ეხლა დავიწყოთ ეს ულვაშები. ავიღოთ ეს დავადუპლიკატოროთ, select color range, მონიშნოთ, ავიღოთ take it and fuck shit, guy. აი ეს უნდა წავშალოთ ჯერ. მერე უკვე შეგვიძლია ავიღოთ. და რაღაც პრობლემა როგორც ჩანს არის, მაგრამ მაგას გავასწორებ ეს თეთრი. რატო არის თეთრი? Fuck is the თეთრი doing here? ცოტა დიდი წვერი სჭირდება მაინც. იმიტომ რომ რატომაც არა. ესე და ამით წავშალოთ ეს თეთრები. ესე. ესე ლამაზად წავშალოთ. გავავლი უცებ. ესე წავშალოთ ეს რაღაცები. გაულამაზოთ. ხო, და ცოტა ანუ ბუნებრივი რო იყოს რაღაცა ესე წავშალოთ აი ესე. ესე წვეტი თითქოს არა აქ რა ეხლა ყველას ეგრე ხო არ იქნება. ძალიან ეგრე ლამაზად აქაც ესე რაღაც გაუფუჭოთ წვერი. საბა კიკვაძე თუ მოუშვებ წვერს ესე არ გაიგეთ. ეხლა ქუდი რა თქმა უნდა იყოს ესეთი ჯენტლმენის. შევარჩიოთ color range. Yes, okay. აქაც როგორც ჩანს ფერის პრობლემა არის. არა უშავს ამ ფერის პრობლემას გადავწყვეტ. დამატება და აი ეს ფერი ხო? რა ხდება? როგორც ჩანს არაფერი არ შეიცვალა კიდევ ვცდი. დავამატოთ და აი ეს თუ სად არის მაგის ფერი კაცო? არა ეს არა. ხო, ეს. მოდი იყოს არა უშავს ესე, წავშალოთ და რა ვიცი იქაც შევცვლით კიდე რაღაცებს. ხო, აი თეთრი გამოყვა. კაი, არა უშავს საბა კიკვაძესთვის. მაინც არაფერი არ არის ეს. My man. Senior. მინა ხოსე, კაი, მოდი ესე იგი, ეს კარგად არის. და აი ეს თეთრები ეს მოვაშოროთ რაღაცები რა. ბედურება ეს. Fuck. Shit. Fuck, კაი. ბოდიშით ცოტა ავღელდი. აღელდით. ესე. რაღაცა ესე გავუკეთოთ. იქით თორე ზევით უკვე თითქოს აღარ ჩანს მერე. ხო, აღარ ჩანს. და ეხლა სათვალეები აქვს, ვიცი, ხვდებით ეხლა ფიქრობთ რომ რაც უნდა სათვალეები ორნატო, რა თუ აი უკვე აქვს და რა თუნდა სათვალეები. მაგრამ გეტყვით ეხლა რათაც უნდათ. რათაც უნდათ რა ერთი პიროვნებაა, ხო და იმიტომ უნდა რომ ჯენტლმენია, come on, რა ყველა ჯენტლმენს უნდა ქონდეს ორი სათვალე. ეს ერთი სათვალე და მეორე არის აუცილებელი. აი სადღაც აქ ეს დავხაროთ ცოტა. ესე. და ეს დავაპატარაოთ. ანუ ზუსტად უნდა დააჯდეს თვალზე. იმიტომ რომ კარგად უნდა დაინახოს ჯენტლმენმა, ვის უნდა დაუთმოს გზა და რაღაცა ეგეთები, ვის უნდა გაუღოს კარები მაღაზიაში. ხო, ესენი ეს მოვაშორეთ, ეს ზედმეტია. ალბათ ფიქრობდით ამას. მოაშორებს ამას ფორნატო თუ არ მოაშორებს ამას ფორნატო. და კი მე მოაშორებ. რატომაც? ესე, ხო, მოდი ესეც მოვგავთ ფარემ. ესე ცოტა ძალიან ოთხკუთხედია და ეს არის ჩვენი საბა კიკვაძე. My man, მიცოდე, my lady. ხო, my lady. My man სხვა რაღაცა. My man არის. კაი, მოკლედ, ყოველ შემთხვევაში ეს არის ჯენტლმენი საბა კიკვაძე. და რა ვიცი, ხო, გადავიდეთ შემდეგ იუთუბერს. ქუშენი სულ დამოვიწყდა ეს წინა შეხედულება და ახალი. ხო და ესე იგი აქ როგორც ჩანს პირი დავუფარე, მაგრამ არა უშარო, ჯენტლმენებს არ აქვთ პირი. ჯენტლმენები არ ლაპარაკობენ რეპს ბოდაო და მოდი ესე იგი ვნახოთ ძველი. აქ პირი აქ. რაღაც იღიმის, რაღაც ჰიპსტერი, რაღაცა მლერი. ხო ეს, ხო? კაია ხო? ეს უფრო მაგარია ხო? მოდი ეხლა მაინც გადავიდეთ შემდეგზე. და ეს არის ოთო, ეგრეთ წოდებული ნუმა პრინზი, ეგრეთ წოდებული Deviant Project, ეგრეთ წოდებული ოთო. არ ვიცი კიდე აქ თუ არა ჩვენ თუ აქ რავი სახელი დამოვიწყე იმდენი პროექტებია ხო მოკლედ. და ეს არის ოთო, როგორც ჩანს ანიმე მოსწონს, იმიტომ რომ ესე აიფარა, არ ვიცი რატომ მოსწონს ანიმე ან მოსწონს თუ არა, არც ვიცი, ისე ვთქვი. და სკოლაშია გეოგრაფიის დაფარა, რაღაც ჩემთანაც არის გეოგრაფია, ვიც გეოგრაფიის დაფარა არის ეს რუკა არის. ხო და მოკლედ. ეხლა როგორც ჩანს ამას მოსწონს ანიმეები, ამიტომ უნდა დავუმატოთ ანიმეების რაღაც ელემენტები რა. ონც განა ისეთი ანიმეების მიხელს რო დავუმატეთ, ისეთი აი რომ მაგალითად ნარუტო და რაღაც ეგეთები რა, მოდი აბა ვნახოთ. ხო და ყველა ჩვენი გეარი აქ გვაქვს, ესე იგი ჩვენ გვაქვს ბლიჩის ხმალი, ბლიჩი არის ანიმე სერია, ძალიან ხმალი. ეს არის One Punch Man, ხო, ნახავთ რაში გამოვიყენებ. და ეს არის ნარუტოს headband-ი, headband-ი არის, ანუ თავზე გასაკეთებელია მოკლედ, ხო. ესე იგი, ახლა ავირჩიოთ აქ ეს ხმალი. ცოტა ძნელი იქნება, ბევრი კლიკი დაგჭირდება, მაგრამ ისე არ გვინდა, ესე იყოს. ეს გავადიდოთ კიდე რომ ცოტა ნაკლები წვალება დაგჭირდეს. ეს ესე და მოვნიშნოთ აი ეს რაღაცა. აქაც მოვნიშნოთ აი ეს რაღაცა, არ ვიცი რა არის. რო ცოტა არ ვიტყოდი. ეს რაღაცა თქო. კაი, ესე იგი ახლა ავწიოთ ესევით ნაწილა, ზევით ნაწილაკი, აუცილებელია ნაწილაკი და რა. ხო, ესე იგი ეს გადავიტანოთ და ალბათ ფიქრობთ, რატომ არ გადაიტანა მთლიანი. ო, ლევან, ორნატო, რატომ არ გადაიტანა მთლიანი? ჰამ. იმიტომ რომ არ არის საჭირო მთლიანი ნაწილი, ესე უნდა დავტოვო და ამას წავშლი. Fuck, this is small. აი ესე და ამას აქ წავშლი. It's not real. You know. კაი ესე როგორც არის. და რა ვიცი, მეორეც რა თქმა უნდა, მეორე აუცილებელია. აჰა, მეორე ესე. მე უფრო დიდს გავაკეთებდი, მაგრამ ესე იყოს. აქ აი ესე, ხო, აი ესე, რამდენჯერ ვთქვი. ხო, ან როგორც ხედავთ ვაკეთებ ეს. აი ესე აღარ ვიტყვი. რას ხედავთ იმას ვაკეთებ რა. მაგარი. ხო. და რა თქმა უნდა, კიდევ ერთი სჭირდება. ეს ცოტა ესე რაღაც ესეთი ფორმა უნდა. კაი, არა, ეს არ სჭირდება, ეს გავიხუმრე, აქ არის შეიძლება. Let me delete it, don't allow. არის შეიძლება. ხო, იცაში. ხო, ეხლა ეს რაში გვჭირდება? თქვენი აზრით, აბა? რას ფიქრობთ? რატო არ ამბობთ არაფერს? კაი, ხო, ეს არის, ეს მინდა მე თავისთვის, ღმერთო რა თავისთვის, ლასოთულ რა შეიძლება ისე? ხო, ლასოთულ ხატავს ხო? მაშინ ლასოთულ მინდა. ან არა იყოს ეს რაც არის ეს. მოვნიშნოთ ეს მთლიანი, ეს გადავნიშნოთ. რაც მინდა მაგ One Punch Man-ის ყური. ხო და ეხლა ავიღოთ ეს და გადავიტანოთ აქ. One Punch. ვაი, მინდა რა ძალიან წივიან მაგის ისინი რომ მე ვერ წივარ ეგრე. და ეს ესე. Fucking hell, რატო არ? აი, ზუსტად დავაყენოთ, წარმოვიდგინოთ რომ ეგ არის. გავადიდოთ. ავიდეთ და თმა კი არა, აი ეს გავაკეთოთ. ესე. ამა ხო, ესე ორჯერ დავაკლიკოთ, რომ ლამაზად გამოცდისო, ესეთი დავუწიოთ ჯერჯერობითა. ესე მოვაშოროთ რაც არ სჭირდება ქვევით, რა თუნდა ეს. აქამდე არ უნდა ეს. ნახტება. ავუწიოთ opacity და fuck it's bullcrap. კაი, ხო ესე და აი ესე ავიტანოთ. ეს იმედია One Punch Man-ისა და არა. The fuck is this? The fuck is this, god? Please don't kill me. კაი, ხო. Oh, fuck ეს. კაი, ეს როგორ ჩანს, აქვს One Punch Man-ის თავი. Yeah, One Punch, fuck ეს მაინც ჩანს. კაი, მოიცადე, მოვაშორებ ამას. ამის მოშორებას რა უნდა ესე. გავუსმევ. შე აღარ არის. და აღარც One Punch Man-ის თავი. კაი, მოკლედ ეს არის, მოდი აქ ესე. ხო, ესე. და ეს არის One Punch Man-ის თავი და მას კიდე უნდა, რა თქმა უნდა, ეს headband-ი ტყუილად რისთვის ავიღე. ხო, ისე წინასწარ გეტყვით, რომ მე კომენტარებში არ დაწეროთ და რაღაც არ ლანძღოთ მაგაზე, Photoshop-ი არ მეხერხება კარგად როგორც ხვდებით, თორემ უფრო ბევრი რაღაც გავაკეთებდი. და ხო, რა ვიცი, თუ გინდათ დაწერთ, რომ Photoshop-ი არ გეხერხებაო, მაგრამ ვიცი რომ არ მეხერხება. I know bro. აუ, ეს რატო ნიშნავს ამას? The crap. კაი, მეც. მოინიშნე მარტო შენ, ხო აი ესე headband, ხო? ხო? ყველაფერი კარგად არის? Fuck, მაინც ცუდად არის. მაგრამ კაი, როგორ მნიშვნელობა არ აქვს და ეხლა ეს დავაყენოთ ლამაზად. ლამაზად წლები არ დაყენდება, მაგრამ ხო მიმიხვდით, იმედია. ესე. ეს თუ ლამაზია. ესე. Oh my god, what am I doing? კაი, და ეს არის ესე, ესეც, ოკეი, ესე. გავაკეთოთ ესე. ეს არის ნუმა პრინსი. One Punch! ხო. არ მაქვს ეგეთი მაღალი ხმა, ხო? ეს არის ნუმა პრინსი და ეს იყო Nato Gaming. მოკლედ, იუთუბერების და ფოტოშოპება სხვადასხვა, რა ვიცი, თულებით, ნივთებით რაღაცა. დღეს მე დავაფოტოშოპე Joe Game Holic, მიხეილ HD, საბა კიკვაძე და ეს ნუმა პრინსი და ეხლა ვნახოთ როგორც ყოველთვის წინა და ბოლო, წინა და ახალი ვერსია სურათ. ახალი, ძველი, ახალი, ძველი, Super Saiyan, ძველი, Super Saiyan და ძველი. ხო, მოკლედ ეს იყო Nato Gaming, როგორც გაიგეთ. ხო, დალაიქეთ ვიდეო და აკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და აკომენტარეთ, რა ვიცი, რომელი უფრო მოგეწონათ ყველაზე მეტად და ასევე გამომყევით Patreon-ზე, ხო? ეს იყო მესამეჯერ ვთქვი.